პირველში მიდათქვა რომ მართლაც შეცუნებული ვართ თურქეთში გავლენებული განვითარებული მოვლენებით პირდაპირ ჩვენ საზღვიდან სურაღაც 250-300 კილომეტრზე. მე უკვე დავალე რომ ჩვენ მოქალაქეებიც არიან იქ მათ მიხედვა, მაგრამ პირველში რა თქმა უნდა ჩვენ გამოხატეთ ჩვენ დიდი თანაგზობა თურქი ხალხის მიმართ, ჩვენი მეზობელების მიმართ, ჩვენი მეზობელი რეგიონების მიმართ. ჩვენ დავკავშირდით გუშინ თურქეთში შესაბამის უწყებებს და ეგრევე შევთავაზეთ ჩვენი დახმარება. როგორც ჩანს, დახმარებას არ საჭირო, იმიტომ რომ თვითონ თავის ძალებით აწარმოებს სამუშაოებს და რასაც უყურე ძალიან ენერგიულად. თუმცა რა თქმა უნდა ეს ისე ტრაგედია, როცა ქართულებმა უნდა იცოდნენ, რომ საქართველო ქართველიერი ერთმნიშვნელოვნად უდგათ გვერდით და ყველაფერი მსათვარდ, ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ შეუსუბუქოთ გაჭირვება, გამოუცხადოთ თანადგომა.